ახლა წინა ვიდეოში თუ განვსაზღვრეთ ზღვრული სარგებლიანობა, პროდუქტის ზღვრული სარგებლიანობა, იმის მიხედვით თუ ფასზე როგორი გამოდიოდა ზღვრული სარგებლიანობა და თითოეული პროდუქტის ანუ შოკოლადის და ხილის ფასები დავწერეთ, ერთის იყო 1 ლარი, მეორეს იყო 2 ლარი, ზემოთ არის პრინციპში აღნიშნული, შოკოლადის 1 ლარი და ხილის 2 ლარი. მოდი ახლა ცოტათი შევცვალოთ სურათი. და ნუ თითქმის ყველაფერს იგივეს დავტოვებთ. ოღონდ შევცვლით ერთ პატარა დეტალს. მოდი ფასი ამჯერად ასწავშლი ხელშემიშლის შოკოლადის იყოს 2 ლარი. ანუ ერთი ცალი შოკოლადის სნიკერსის ან რაღაც ფასი იყოს 2 ლარი. და ამ შემთხვევაში ხო ერთი იყო. და ნახოთ როგორ შეიცვლება პირველ რიგში ფასის მიხედვით ზღვრული სარგებლიანობა. ესე რომ დავწეროთ რომ თქვათ 2 ლარია. აი აქ პირდაპირ მარტივად დავწერ, აღარ დავიწყებ ფორმალურად აღნიშნებს და ამ შემთხვევაში ესე იგი აქამდე თუ 1 ლარი ღირდა და უბრალოდ იყო თითოეული სარგებლიანობის ქულა გაყოფილი ამ 1 ლარზე, ახლა იქნება გაყოფილი 2 ლარზე, ხო? შესაბამისად იქნება 100 გაყოფილი 2-ზე, 80 2-ზე და ასე შემდეგ. ანუ გვექნება 100-ის ნაცვლად 50, ხო? ქულა უბრალოდ, 80-ის ნაცვლად 40, 60-ის ნაცვლად 30 და 40-ის ნაცვლად 20. ახლა მოდი ვნახოთ ასეთი სურათის შემთხვევაში როგორ მოვიქცევით და მოდი დავუკვირდეთ თითო ლარს როგორ დავხარჯავ. და ახლა საქმე ისაა რომ რადგან 2 ლარი ღირს უკვე შოკოლადიც და 2 ლარი ღირს ხილიც, ცოტა უცნაურად ჟღერს საუბარი თითო ლარის დახარჯვაზე თუ 2 ლარი ჯდება შოკოლადი. ამიტომ მოდი წარმოვიდგინოთ რომ თქვა შეგვიძლია პირველი ლარის გადახდა ნახევარ შოკოლადში და ნახევარ კილოგრამ ხილში და სიმარტივისთვის ამ ამოცანის როცა ნახევარ კილოგრამს ვიღებ, იმ ნახევარი კილოგრამისთვისაც ფასზე სარგებლიანობა არის ამდენი. ან შოკოლადისთვის არის ამდენი. და ახლა გამოჩნდება რას გულისხმობ, უბრალოდ შევხედოთ, თქვათ მაქვს პირველი ლარი დასახარჯი. ახლა ვფიქრობ, საით უფრო ხედავ სარგებელს, ანუ ჩემი პირველი ლარი სად გაუშვა, რომ მაქსიმალური სარგებლიანობა მივიღო ფასზე. და ნუ ხედავ რომ ამ შემთხვევაში უკვე რადგან 2 ლარი არის შოკოლადი. პირველი ლარი აშკარად ჯობს რომ დაიხარჯოს ხილში, იმიტომ რომ 60 ქულა მოდის ამ ჩემს პირველ ლარზე, როცა პირველ ლარს როცა ვხარჯავ, იმიტომ რომ სარგებლიანობა ფასთან არის 60 აქ და 50 აქ, ხო? პირველ ლარზე. ესე იგი, პირველი მოდი ცოტა ზემოთ ავწევ, ის ზემოთ რიცხვები აღარ გვჭირდება ამ ვიდეოსთვის. ესე იგი, პირველი ლარი წავა ნახევარ კილოგრამ, ესე იგი 0.5 კგ ხილში, ხო? და აქედან მივიღებთ 60 ქულას პრაქტიკულად სარგებლიანობის, ხო? ახლა დავუკვირდეთ, რადგან ჯერ მხოლოდ ნახევარი კილოგრამია შეძენილი ამ ხილის, ანუ რეალურად პირველი კილოგრამი არაა შეძენილი, კიდევ ნახევარი კილოგრამია დარჩენილი, რომელიც იგივე 60 ქულას გაძლევს, ანუ 60 ქულა არის სარგებლიანობა ფასთან, ასე რომ ლოგიკურია რომ მომდევნო ლარიც დაიხარჯოს მანდ. ცოტა ხელოვნურად მსჯელობა მიდის ახლა რა თქმა უნდა რეალურად, ანუ უფრო მოხერხებული შეიძლებოდა ყოფილიყო ეს ორივე პროდუქტი რომ ყოფილიყო ცოტა უფრო მოქნილი და ძალიან მცირე რაოდენობებით შეძენადი, მაგრამ ასეც საინტერესოა შეხედვა, იმიტომ რომ ლოგიკა ჩანს რის მიხედვით იხარჯება პირველი რაღაც რაოდენობა თანხის და მე ახალი სურათი რა არის და მაგის მიხედვით მომდევნო ნამატი ასე ვთქვათ დახარჯული თანხის როგორ დაიხარჯოს. მეორე ლარიანიც წავიდა 0.5 კილოგრამ ხილში, ისე მივიღე 60 ქულა სარგებლიანობის და ახლა უკვე ეს აღარ გვაქვს, ხო? და მოდი ახლა ნახოთ მომდევნო ლარი სად უნდა წავიდეს. ანუ მესამე ლარი. ახლა უკვე გვაქვს ორი ვარიანტი. ანუ შეიძლება ვიყიდო თქვათ ნახევარი კილოგრამი ხილი ისევ და ეგ მომცემს 50 ქულას, იმიტომ რომ სარგებლიანობა ფასზე არის მაგდენი. ან ასევე შემიძლია ვიყიდო ნახევარი შოკოლადი, მოდი დავუშვათ სიმარტივისთვის, რომ რატომაც გადაწყვიტეს რომ ტვიქსები გაყიდონ ისე რომ თუ გინდა ნახევარს იყიდე, ანუ 2 ცალი ხო არის. და შემიძლია მივიღო ამ ნახევარი შოკოლადიდანაც, ან შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რომ 100 წონი შოკოლადი და ნახევარი კილოგრამი იყოს სულ ერთია 50 და მოდი მრავალფეროვნებისთვის ამჯერად ვთქვათ რომ ავიღეთ ეს ნახევარი შოკოლადი და შესაბამისად გვექნება მომდევნო ლარიანი დახარჯული, მოდი ეს 0.5 ცოტა ისე ჟღერს, უბრალოდ ნახევარი შოკოლადი ესე დავწერ. და აქედან მივიღებთ 50 სარგებლიანობის ქულას, სარგებლიანობის 50 ქულას
და ალბათ მიხვდებით რომ მომდევნოც მანდ უნდა დაიხარჯოს, იმიტომ რომ არა, უნდა კი არა, უბრალოდ შეგვიძლია მან დავხარჯოთ, აქაც შეგვიძლია და ბარემ გავყვეთ ამას, შევიძინოთ მთლიანად ეგ ერთი ცალი შოკოლადი, ასე რომ ნახევარი შოკოლადი წავიდა ისევ და ისევ 50 ქულა ავიღეთ. ანუ ახლა ეს აღარ გვაქვს. ანუ კიდევ თუ შევიძენ ნახევარ შოკოლადს უკვე 40-ზე ჩავდივარ. ამიტომ პირდაპირ ლოგიკური გამოდის რომ შემდეგი შენაძენი, ანუ მე-5 ლარიანი წავიდეს 0.5 კილოგრამ ან ნახევარ კილოგრამ ხილში ისევ. და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს მომცემს ახლა 50 ქულას და ასე შემდეგ შემიძლია გავაგრძელო ახლა ეს. საინტერესო ის არის რომ ახლა რასაც ვაკეთებთ ჩვენ რეალურად არის რომ ნახულობთ განსხვავებული ფასისთვის ამ შოკოლადის. როგორ შეიცვალა მოთხოვნა, ხო? იმიტომ რომ თუ წინა ამოცანაში, სადაც ლარი ღირდა ეს შოკოლადი, შევიძინეთ ჩვენი ოპტიმიზაციისთვის 3 ცალი ეს შოკოლადი, ახლა გვიწევს მხოლოდ 1-ის შეძენა. ეხლა ხვდები რომ შეიძლება დამაბნეველი იყოს ეს, რატო გავჩერდით აქ. 5 ლარი იყო ამოცანაში და უბრალოდ პირველი 3 ლარი დაიხარჯა ხო შოკოლადზე და მერე 2 ლარი დაიხარჯა ამაზე და ეგ იყო და ეგ. მაგრამ ახლა ეგ 5 ლარი გადანაწილდა სხვანაირად. ანუ კერძოდ შოკოლადი არის მარტო აი ეს, ხო? ანუ 1 მთელი შოკოლადი და დანარჩენი 1.5 კილოგრამი ხილი. ანუ სხვანაირი მოთხოვნა გაჩნდა სხვანაირი ფასისთვის და რა თქმა უნდა უფრო დიდი ცხრილი რომ გქონდეს აქ, სხვადასხვა ფასს განვიხილავდით, 1 ლარსა და 2 ლარს შორის ფასს განვიხილავდით, მაგათზე ნაკლებს, მაგათზე მეტს, ასე შემდეგ. ან ეხლა ამჯერად უბრალოდ ეს ძალიან მარტივად და უბრალოდ ეს პატარა დაკვირვება რომ ჩავატაროთ სინამდვილეში რაც ვქენით ამ ფასის შეცვლით, არის რომ აქეთ თუ გვაქვს რაოდენობა და აქეთ თუ გვაქვს ფასი და ეს თუ არის 1 და 2 და გვაქვს 1, 2 და 3. რა მოხდა? როცა 1 ლარი ღირდა ეს პროდუქტი, მაშინ 3 ცალი ვიყიდეთ და როცა 2 ლარი გავხადეთ, მხოლოდ 1 შევიძინეთ, ხო? ესე იგი აქ. ახლა რა თქმა უნდა, ამ ორი წერტილით ბევრნაირი შესაძლო ვარიანტი არსებობს, შეიძლება რაღაც ასეთი იყოს, ну აქ მეორე წერტილზე უნდა გაივლო ამას. მოთხოვნა შეიძლება იყოს ასეთი, ასე შემდეგ, მაგრამ მეტი წერტილი რომ გქონდეს, ან რომ შევამოწმოთ მეტი მონაცემი, მაშინ შევადგენდით მთლიანად, როგორი იქნებოდა მოთხოვნის გრაფიკი, ну, კარგი მიახლოებით.